20 საათი გაუთერებელი შრომის შედეგად შეიქმნა ძალიან მაგარი, აი ასეთი ახალი, სრულიად ახალი ნივთი. ჯერჯერობით რას დავარქმევ არ ვიცი, თუმცა სახელსაც მოუფიქრებთ. შეხედეთ, როგორი ნაკერები აქვს, თითოეული დეტალი ხელით არის ამოჭრილი, დამუშავებული, იდეალური ფერი, მაღალი ხარისხის თურქული წარმოების ტყავი, ესეთი ინდივიდუალური გრავირებებით, სურვილის და მიხედვით, რა თქმა უნდა, შემკვეთის, თითოეული დეტალი აი ესე არის დახვრეტილი, ამოჭრილი, ყველაფერი გაკერილი ხელით და დამუშავებულიც, რა თქმა უნდა, აი ასეთი ტყავის ბომბა, რომელიც ძალიან მაგარი, ეფექტური და გემრიელია გამოყენებაში. ამაში ტელეფონიც ეტევა და კიდევ ბევრი სხვა რაღაცეები. გარდა ამისა, აქვს შიგნითა მხრიდან აი ასეთი ფარული ჯიბე, გვერდებიდან აქვს ელვიანი შესაკრავიანი ჯიბეები და აი ძალიან მაგარი ნამუშევარი, ნაშრომი შედეგი, რომლითაც მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ. ვამზადებთ შეკვეთით, რა თქმა უნდა, მსგავს ნივთებს. შესაბამისად, თუ კი აფასებ ხარისხს და გინდა რომ იყო გამორჩეული, განსხვავებული და ხარისხიანი სამუდამო ნივთი გქონდეს, მომწერე პირადში.